მაგარი თაობა. ლავაზები, ჭკვიანები. უჰ, კარგი თაობა. აბა. ესეთი ერთნაირები არიან თუ მეჩვენება? თქვენი სახელები უნდა დავწერო. მარჯვნივ რომელია? ნუცა. და მარცხნივ, ესე იგი ქეთი. მოიცადე ხა, მარცხნივ რომელი ხარ? ნუცა ხარ თუ ქეთი? მარჯვნივ ქეთი, ნუცა. მე მგონი სულ ერთია, დაიწყეთ, დაიწყეთ. ისმე. რაღაცნაირად კარგი თაობა მოდის. თან თამაშობენ, თან იზრდებიან, თან უკვე ჭკვიანები არიან. ძალიან მაგარი თაობაა. არა კოტე? რა კარგია.